იმერეთის მხარის გუბერნატორის მოადგილი ალექსანდრე იოსებაშვილი ტყიბულში იმყოფებოდა. მან ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან და ინფრასტრუქტურისა და ეკონომიკის განვითარების სამსახურის უფროსთან ერთად ქალაქში ის ინფრასტრუქტურული ობიექტები მოინახულა, სადაც სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ალექსანდრე იოსებაშვილმა ადგილზე დაათვალიერა პირველ საჯარო სკოლასთან მშენებარე და თითქმის დასრულების ფაზაში მყოფი 750 კაცზე გათვლილი ქართული ჭიდაობის არენა. საჭიდაო არენის კონსტრუქციის აგება უკვე დასრულებულია და დარჩენილია მხოლოდ გარე მოპირკეთების და შიდა მოედნის მოწყობის სამუშაოები. ჩვენ უკან ფონზე ახლა ალბათ ხედავთ სპორტის მოედანს, რომელიც საჩუქრად გადმოეცა ტყიბულის მუნიციპალიტეტის ქართულ ჯგუფისაგან და პრაქტიკულად დასრულების ფაზაშია. მოხდება მომავალ ეტაპზე ირგვლი ტერიტორიის მოპირკეთება. აგრეთვე ჩვენ დავათვალიერებთ ახლომდებარე სპორტულ სასახლეს და საცურაო აუზს. ჯამში ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში ტყიბულს რამოდენიმე, ასე რომ ვთქვათ, სრულყოფილად გამართული სპორტული ობიექტი ექნება, რაც საშუალებას მისცემს ტყიბულის მოსახლეობას ახალგაზრდებს მთლიანად დაიმაყოფილონ მოთხოვნა სპორტის სახეობების იმ სახეობებში, რომლისგან მიდრეკილება აქვთ. გუბერნატორის მოადგილე ადგილზე ასევე გაეცნო საცურაო აუზსა და სპორტის სასახლეზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს. პირველ ეტაპზე განხორციელებელია 7 ინფრასტრუქტურული პროექტი. დღეს გუბერნატორის მოადგილემ მოინახულა 3 მათგანი. ერთ-ერთი ახლა ვარ ჩვენ ტყიბულის საცურაო აუზის რეაბილიტაციაზე. ხორციელდება სპორტის სასახლის სახურავის დარჩენილი პარაპეტის მშენებლობა და შიდა სამუშაოები, აგრეთვე გაილესება მთლიანად გარედან სპორტის სასახლე. სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებიდან დამთავრებულია თითქმის ყველა ტენდერი, შიდა გზებზე გამარჯვებულია გამოვლენილი ახალსოფლის გზაზე. აგრეთვე მიმდინარეობს ახლა ასფალტის დაგება რამოდენიმე მონაკვეთზე ტყიბულში. ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის შეკვეთით მიმდინარეობს აუზის რეაბილიტაციის სამუშაოები, რაც მოიცავს თვითონ აუზის რეკონსტრუქციას და ადმინისტრაციული შენობის რეკონსტრუქციას. იცვლება ფასადი, ძირი, ასევე სახტომები, ყველა ადმინისტრაციულ შენობაში თვითონ ყველა ოთახი რემონტდება, გარედანაც ივლესება და სადღაც აგვისტოს თვეში შესაძლებელი იქნება უკვე ექსპლუატაციაში შესვლა.